გამარჯობათ, მე გია მაჩაბელი ვარ, მიმყავს გადაცემა და დღეს მინდა სტუმრად ამყავს ადამიანი, კაცი, რომელიც არის ზაზა ოსმანოვი ქვია, ადამიანი, რომელიც კარგად ერკვევა იმაში, თუ როგორ უნდა ვიპოვოთ უცხო პლანეტელები და არსებობენ თუ არა ისინი. თუ არსებობენ, ესე იგი, ამიტომ ცოტა წინა ჯერჯერობით არ მოსულა ის ზაზა და როცა შემოვა მე ვიკამათებთ კიდევაც ერთმანეთთან, მაგრამ ჯერჯერობით მინდა ერთი სიტყვით აგიხსნათ იმის შესახებ, რა პრობლემაა ეს და როგორ შეიძლება, ასე ვთქვათ, გავარკვიოთ არსებობს თუ არა. პირველ რიგში უნდა ვთქვათ ის, რომ ეს, ასე ვთქვათ, ჩვენი ის შორეული პლანეტებიდან, ესე იგი, მათი როგორ შეიძლება გავიგოთ, რომ ისინი მოდიან. მოდიან კი არა, რომ ისინი არსებობენ საერთოდ. არსებობენ ამისთვის, ესე იგი, იყო ესეთი ძალიან დიდი მეცნიერი დაისონი, რომელმაც, ასე ვთქვათ, მოიგონა მექანიზმი, როგორ შეიძლება ვიპოვოთ. და მან თქვა ესეთი რამ, რომ თუ ჩვენ გვაქვს ჩვენზე, თუ არსებობს ჩვენზე უფრო გაცილებით უფრო დიდი ხნის ცივილიზაცია, ეს ნიშნავს იმას, რომ იმათ დაჭირდებოდათ გაცილებით ჩვენზე ის ენერგეტიკული რესურსები, რომელიც დაუშვათ ჩვენ მიწაზეა, იმათ არ იყოფოდათ. ამიტომ ესე იგი, რა უნდა გააკეთოს ამ დროს, ასე ვთქვათ, ცივილიზაციამ. რა უნდა გააკეთოს და ალბათ ყველაზე მარტივი არის საკუთარი მზიდან, ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ სხივები მარტო დედამიწაზე კი არ მოდის, დედამიწას ხვდება ძალიან ცოტა რაოდენობისა იმ სხივებისა. დანარჩენი დედამიწა მრგვალია, დიდია, დედამიწა რა არის? მზე. სხვადასხვა მიმართულებით ასხივებს და ამიტომ პრინციპში კარგი იქნება თუ იქ გავაგზავნეთ, ჩვენ თუ ისეთი ცივილიზაცია გვართ, რომელსაც ძალიან დიდი ტექნიკური შესაძლებლობები აქვს, ჩვენ გავაგზავნით იქ რაკეტებს, თანამგზავრებს და დავაყენებთ ყველა მიმართულებიდან, ესე იგი ის ენერგია, რომელიც იკარგება და არ მოდის პლანეტამდე, იმის გარშემო დავაყენებთ, ესე იგი გენერატორებს და ის გენერატორები უნდა აუცილებლად გამოასხივებენ ინფრაწითელ გამოსხივებას, იმიტომ რომ აუცილებელი არის, რომ ის გაცხელდეს. სხვანაირად, ესე იგი, არ არსებობს არც ერთი მექანიზმი, რომელიც არ ცხელდება. ეს არის თერმოდინამიკის მეორე კანონი. და ამიტომ, ესე იგი, ის თუ გაცხელდება, ეს ნიშნავს იმას, რომ ინფრაწითელ გამოსხივებასაც გამოასხივებს, იმიტომ ის გაცხელებული მექანიზმი უნდა ასხივებდეს ასეთ საინტერესო გამოსხივებას. და ამ გამოსხივების თუ ჩვენ შევამჩნევთ რაღაცა ზედმეტი ინფრაწითელი გამოსხივება თუ აქვს რომელიმე პლანეტას, მაშინ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ აღმოვაჩინეთ ასეთი ისინი. მართალია, მე კარგად არ მესმის, რატომ უნდა მოუნდეთ იმათ ჩვენი აღმოჩენა და ჩვენ რო გვინდა ეს რაღაცა ჩვენი ინტერესია. მაგრამ ერთი მხრივ ესე არის, მაგრამ მეორე მხრივ მე ამასთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, რელიგიური წინააღმდეგობები მიჩნდება მე თვითონ პირადად და აი ჩემი სტუმარი როდესაც შემოვა, მაშინ იმასაც დაუსვამ ამ კითხვებს. და ეხლა აი ამას ქვია დაისონის, მაგრამ დაისონამდე კიდე იყო შკლოვსკი, რუსი მეცნიერი, რუსი არა, ებრაელი კაცი იყო, მაგრამ შკლოვსკი, რომელიც ასტრონომი იყო შესანიშნავი და ბევრი ახალი იდეა მიაწოდა. მათ რიცხვში როგორ უნდა ვეძებოთ, იმასაც დაახლოებით ესეთივე იდეა ჰქონდა, ოღონდ ის ინფრაწითელ გამოსხივებაზე არაფერს არ ლაპარაკობდა და არ ამბობდა ის, რომ ის აუცილებლად უნდა იყოს ჩვენზე განვითარებული ბევრად. მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ისინი უნდა იყვნენ ჩვენზე გაცილებით უფრო დიდი ხნის ცივილიზაცია და უფრო მეტ ენერგიას უნდა ხარჯავდნენ. ეხლა რაც შეეხება ჩემს, ასე ვთქვათ, ჩემს ვარაუდებს არსებობს თუ არა. ესეთი რამ მე ძნელად ვიჯერებ იმას, რომ აი დაუშვათ ჩვენთან მოვიდა, ესე იგი ქრისტე, მე წამს ის, რომ ის
იყო განსხეულებული ღმერთი და ქრისტე თუ მოვიდა ჩვენთან, ახლა და სხვა პლანეტებზეც არსებობს ცხოვრება, ჩვენ მაინც გამორჩეულები ვართ რაღაცეთ, იმით თუნდაც რომ აი ეს ფაქტია, ეს ფაქტი მოხდა. შეიძლება არც დავიჯეროთ ეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სურვილი მე პირადად მაქვს ამის სურვილი, რომ ეს დავიჯერო. ამიტომ ახლა ეს ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ ასე, ესე იგი დრაკი ქრისტე მოვიდა, ესე იგი ჩვენთვის ძნელი წარმოსადგენია, რომ მარტო ჩვენთან კი არა, კიდე სხვაგან მოვიდა, მე სხვაგან მოვიდა და ეხლა მე არ მგონია, რომ ჩვენ ბევრად უკეთესები ვართ, ვიდრე სხვა ცივილიზაციები თუ არსებობს ესეთი. მაგრამ სხვა საქმე არის, რომ ის სხვა ცივილიზაციები შეიძლება არსებობდეს ისეთები კი არა, როგორც ჩვენა ვართ და ჩვენაირი ინტერესები არ უნდა, შეიძლება არც აქვთ ესეთი ინტერესები. მე ალბათ რაკი ამდენი პლანეტა არის უკვე აღმოჩენილი, ეს გასაგებია, რომ ძალიან ბევრი არის უკვე პრობლემა იმასთან დაკავშირებით, რომ როგორ შეიძლება რომ აი მე როგორ უნდა გავიგო, რომ რომელ პლანეტაზე მიმართო მე ჩემი სხივები. დავუშვათ მე მაქვს ამის შესაძლებლობა და იმანაც უნდა მომნახოს, მე ესე იგი პრაქტიკულად უნდა გავაკეთო ისეთი რამე, რომ იმან დამინახოს და იმასაც მოუნდეს. მაგრამ იმას მოუნდება იმ შემთხვევაში, თუ ისიც ასეთნაირად ვფიქრობს, როგორც მე. მე ესე იგი პირდადად ჩემი თავი კი არა მყავს მხედველობაში, მთელი ჩვენი კაცობრიობა, დედამიწაზე არსებული კაცობრიობა. ამიტომ ეს ცოტა არ იყოს რთული საკითხია, სავსებით შესაძლებელია. აი დავუშვათ, მე ვიცი, რომ ადამიანი ცხოვრობს საკმაოდ, რამდენიმე ასეული მილიონი წელიწადი. რაც გაჩნდა ადამიანი. ჩვენ ვნახეთ, რომ 1,5 წლის წინ საქართველოში ყოფილან ჰომო ერექტუსები. და მოდი მობრძანდი. აი მოვიდა ჩემი სტუმარი, მოდი დაჯექე აქ. დავბრძანდი. მიხარია რომ მოხვედი, იმიტომ რომ ეხლა მე ვყვები იმის შესახებ, პრინციპში დაისონის ის თქვი და მაგრამ შენსაზე ჯერ არც გადასული არ ესე იგი შენ იდეაზე, მაგრამ თან მინდა რომ შენთან თან ვიკამათოთ. ჩვენი კამათი მაშინ მდგომარეობს, რომ ჩვენი აზრის გამოთქმის არ გვეშინი არც შენ არც მე ვიცი და ეს არის ხო ჯერ წარგებგენთ რომ ეს არის ზაზა ოსმანოვი, ეს არის ფრი უნივერსიტეტის თავისუფალი უნივერსიტეტის პროფესორი, ფიზიკოსი სულ ეს უკითხავს ფიზიკას. ხო. ინჟინერებს ბაკალავრიატში. კი. ბაკალავრიატში მარტო ეგ უკითხავს და ამიტომ პედაგოგათაც ძალიან კარგია, ამ დროს დიდი გამოცდილება აქვს სკოლაში მუშაობის და ახლა ის აყავს, შვილი ყავს ახალგაზრდა ძალიან ნიჭიერი ბიჭი ზაზა, რომელიც ლაზარე, ხოდიში ზაზა შენახა. ლაზარე, რომელიც არის ბავშვობაში ჩემი მეგობარი იყო და ეხლა არ ვიცი. გრძელდება ისე მეგობრობა. ძალიან კარგი და ეხლა მე მინდა რომ აი მე ვთქვი დაახლოებით რაც მინდოდა, მაგრამ შენ გააგზავნე ესე იგი დაისონის მე მგონია მე გავაგებინე, მაგრამ შენ შეგიძლია გაიმეორო უფრო კარგად რა არის დაისონის ვარსკვლავი. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, ბოდიში რომ დავაგვიანე. ორ მაგათ მიხარია ხოლმე, არა, მრავალ მაგათ მიხარია შეიძლება ითქვას, ჯერათი ჩემი, ასე ვთქვათ, ამ სფეროში შემომყვანი თქვენ ბრძანდებით. თქვენ იყავით ჩემი თქო პირველი ხელმძღვანელი. მერე კოლეგა, ახლა მეგობარი, ძალიან მიხარია. დიდი მადლობა, არაერთი ჩვენ თავიდანვე მეგობრები. ხო, ჩვენ თავიდანვე მეგობრები ვიყავით. მართლა კაი, ჩემი აზრით ძალიან კაია ესეთი სერია რო არის გააცემების, იმიტომ რომ ამის ნაკლებობა სერიოზულია, ინტელექტუალური გააცემების და ისეთი თემების, რაც აი თქვენ რაც საკეთებთ. ასე რომ კიდევ ერთხელ მადლობა. ხა რა შეეხება თემას, მე აი ბოლო წლებია უკვე გარდა ასე ვთქვათ, აი კლასიკური ასტროფიზიკისა, აი თქვენი წყალობით პულსარის ასტროფიზიკისა, ბოლო რამდენიმე წელია მუშაობ სიოცხლის ძიების საკითხებში, ანუ გონიერი სიოცხლის ძიების. არამიწიერი სიოცხლის ძიება კოსმოსში და ეს აი ბოლო წლებია უკვე დაიწყო
მეორე ტალღა. პირველი ტალღა იყო 70-იანი წლების წინა საუკუნის და აი მეორე ტალღა ეხლა დაიწყო რიგი ფაქტორების გამო. ეს მეორე განაპირობა რაღაც გარკვეულმა ობიექტურმა. ინტერნეტში გაუთავებლად მომდის რაღაცა ისე ზაზა ოსმანოვმა ესეთი რამე დაწერა და მიგზავნია. იყო რაღაც რა რამდენიმე ჩემს შრომაზე იყო ესეთი საკმაოდ ესეთი აჟიოტაჟი. შეიძლება გადაჭარბებულიც იყო, მაგრამ ყოველში ინტერესი არის ამ სფეროსადმი სამეცნიერო. ანუ მე მინდა ხაზი გავუსვა, რომ ეს არ არის. აი სამწუხაროდ იმ ფსევდო მეცნიერულმა ჯგუფებმა ძალიან დიდი ასე ვთქვათ დაღი დაასვეს ამ დარგს, როგორც მეცნიერებას, იმიტომ რომ ბევრისთვის ასოცირდება SETI, ეგრეთ წოდებული Search for Extraterrestrial Intelligence, ან გონიერ სიცოცხლის ძიება, ასოცირდება მფრინავ თებშებთან, რაღაც ის აბსოლუტურად არამეცნიერულ პარადიგმასთან. ისინი აუცილებლად რატომღაც მოინდომებენ ჩვენთან მოსვლას. ხო, ხელი ჩამორთმევას და ასე შემდეგ რა, ბრჭყალებში, ხო და აი ამან ძალიან სახელი გაუტეხა და სხვა ამის გამო 90-იანი წლების შუაში თუ არ ვცდები, თუ დასაწყისში წინა საუკუნის NASA-მ შეწყვიტა დარგის დაფინანსება. ეხლა პირველი წელია, როცა დაფინანსება ისევ გახსნა, ერთ-ერთი დიდი გრანტი გაიცა ცოტა ხნის წინ ამერიკაში. ხო და ნუ ესე იგი ეს დარგი არის ძალიან ისეთი თავისებური, უდაოდ მეცნიერული, მე ვთვლი, რომ თუ ცივილიზაცია არ ფიქრობს იმაზე, არის თუ არა მარტო ამ სამყაროში, ეს არ არის ცივილიზაცია ამ სიტყვის სრული გაგებით, მაგრამ მას უნდა აინტერესებდეს ვინ არის თვითონ და ამისთვის ამ კითხვაზე მე ვიყავ. აი ამ კითხვაზე პასუხი სწორედ ეს არის. ფაქტიურად ერთ-ერთი არის მარტონი ვარ თუ არა სამყაროში. ნუ რაც შეეხება უშუალოდ აი დაისონის სფეროებს, დაისონის სფერო ეს ძალიან ესეთი გენიალური იდეა იყო, აც გარდაცვლილი ფრიმან დაისონის, აი ცოტა ხნის წინ გარდაიცვალა. რაღაცა 98 თუ არ ვცდები. მე მგონი ყველანაირი პრემიები აქვს ნობელის გარდა რაც კი არსებობს, მე მგონი ყველაფერი აღებული აქვს. დაახლოებით აი ჯოსელინ ბელის მსგავსად, იმ გალბატონმა რომელმაც პულსარი აღმოაჩინა, იმასაც ყველაფერი აქვს აღებული ნობელის გარდა. ხო და ფრიმან დაისონს ჰქონდა ძალიან, ესე იგი, SETI-ის პროექტი NASA-ში დაიწყო ერთი მიმართულებით, ძალიან ვიწრო მიმართულებით, მოსმენა. სამყაროს მოსმენა, ანუ ვუსმენთ რადიო სიგნალებს სამყაროდან მოსულს ჩვენამდე და ვცდილობთ გავშიფროთ. იქნებ არის ხელოვნური წარმოშობის. რა თქმა უნდა, პულსარები ესე ეგონა. პულსარები ეგონა ზუსტად, ხო, აი Time-შია თუ არ ვცდები ცნობილი სტატია, რომ აღმოაჩინეს, რომ ანუ აი ეს არის მესიჯი უცხო პლანეტელებისგან. ხო და ესეთი მიდგომა სავარაუდოდ ძალიან ვიწროა. იმიტომ რომ ზღუდავს მრავალი თვალსაზრისით არის ვიწრო. ვიწრო იმ თვალსაზრისით, რომ რატომ მაინც და მაინც რადიოში. თუმცა აქ არის ობიექტური მოსაზრებები, რატომ რადიოში და რატომ მაინც და მაინც იმ კონკრეტულ სიხშირეთა შუალედში, მაგრამ მაინც მოსმენა ნიშნავს იმას, რომ ვიღაცამ რადარი ჩვენსკენ უნდა მომართოს. ჩვენსკენ უნდა მომართოს რადარი და ჩვენ უნდა ესე ვთქვათ, უნდა დაემთხვეს ჩვენი და მათი ხო, ეს ამ ხრივ ეს მართლა სერიოზული პრობლემაა და ამ ხრივ ზღუდავს კვლევის არეალს. და ამიტომ ფრიმან დაისონმა აი სწორედ აქ ძალიან საინტერესო ნაბიჯი, ეს ფუნდამენტური ნაბიჯი გადადგა, მან თქვა, რომ მოდი კი არ დავიწყოთ მოსმენა, არამედ უბრალოდ ვეძებოთ ტექნოლოგიური არტეფაქტები სამყაროში. თუ ცივილიზაცია არსებობს, აი ჩვენ არქეოლოგიასაც როცა პოულობთ რაღაც თქოთ ამისი ამფორებს ან რაღაცას, ნუ იქიდან ვასკვნით, ესე იგი როგორი იყო ის ცივილიზაცია, რა იყო, რანაირი იყო. აი ზუსტად იგივე თვალსაზრისით კოსმოსური არქეოლოგია დავარქვათ. ვეძებოთ ტექნოლოგიური ნარჩენები, ან შეიძლება აქტიური, არა მარტო ნარჩენი პასიური, არამედ აქტიური ტექნოლოგიური ასე ვთქვათ არტეფაქტები და დაისოს აქვს ეგეთი მოსაზრება, აზრი, რომ თუ ცივილიზაცია იმ დონის არის, რომ ის ასე ვთქვათ, მას შეუძლია მთელი თავისი ვარსკვლავის ენერგია გამოიყენოს, მაშინ ხო და მაშინ პირველი რაც თავში მოგდის, ერთადერთი გზა ეს არის, როგორ გამოიყენო მთელი ენერგია, უნდა ვარსკვლავი მთლიანად მოათავსო გარსში. იმიტომ რომ ისე შეუძლებელია ვარსკვლავი ასხივებს მზე ჩვენკენაც, ჩვენსგანაც, სხვა მხარეს, ყველა მიმართულებით ასხივებს. ამიტომ ერთ-ერთი ძალიან ბუნებრივი, ლოგიკური, აი თითქოს ფიზიკის კანონი კარნახობს. აი ეს ძალიან საინტერესოა. ის ცივილიზაცია ჩვენ არ გვინტერესებს როგორია, როგორ გამოიყურებიან, აქვს თუ არა ორი ფეხი, ორი ხელი, მაგრამ ისინი იგივე სამყაროში ცხოვრობენ სადაც ჩვენ. აქედან გამომდინარე, ისინი შეზღუდულნი არიან იგივე ფიზიკის კანონებით როგორც ჩვენ. ესე იგი ჩვენ უნდა დავუშვა იმისთვის, რომ ისიც ისევე ტექნოლოგიურად ფიქრობს და ისევ ტექნოლოგიებს ხო, ერთადერთი ეგ არის, რომ ტექნოლოგიურად უნდა ფიქრობდეს ისიც, აი ეს შეზღუდვა, ახლა შეიძლება ბევრი ამას არ დაეთანხმოს, ბევრი დაეთანხმოს, მაგრამ ყოველთვის თუ ცივილიზაცია არის მაღალ განვითარებული, ალბათ ამ დონემდე
საკმაოდ რეალისტურია მისვლა დაისონ შეფასებული აქვს რომ აი ჩვენი დონიდან ჩვენ ჩავთვალოთ რომ პირველი დონის დაახლოებით მთლად ესე არ არის მაგრამ არც ბევრი უკლია ეგრეთ წოდებული მეორე დონემდე ცივილიზაციის მეორე დონემდე მისასვლელად ანუ ის ენერგია რომ გამოიყენოთ რასაც მზე ასხივებს მთლიანად დაგჭირდება დაახლოებით 3000 წელი 3000 წელი კოსმოლოგიურ კი არა და საერთოდ არქეოლოგიურ შკალაზეც კი არ ჩანს რა სინამდვილეში ძალიან პატარა დროის შუალედია ამიტომ ვინაიდან ვარსკვლავების რაოდენობა ძალიან დიდია მხოლოდ ჩვენს გალაქტიკაში არის ასობით მილიარდი ვარსკვლავი და თითო ვარსკვლავს პლანეტები აქვს თავისი ამიტომ პლანეტების რაოდენობა ძალიან დიდია და ალბათობა იმისი რომ სადღაც შეიძლება სიოცხლე იყოს ჩვენნაირი და ჩვენზე უფრო განვითარებული საკმაოდ მაღალია პრინციპში ძალიან არსებობს საწინააღმდეგო მოსაზრებაც მაგრამ აქედან გამომდინარე 3000 წელი მე ვილაპარაკოთ მეგეტული ხო კი ბატონო და ესე იგი აქედან გამომდინარე დაისურვა თქვა რომ ესეთ გარში უნდა მოათავსოს იმ ცივილიზაციამ სავარაუდოდ ეს შეფასებული მეც მაქვს მე ჩემს აი ვილაპარაკებ ჩემს სტატიებზე რამდენიმეზე რა დრო ჭირდება ამის შეფასებას ყველაზე პესიმისტური თვალსაზრისით ყველაზე დიდი დრო რამდენის გამოდის არც ეგ არის ძალიან დიდი დრო აგება იმ უშველებელი მეგასტრუქტურის და მაგრამ საინტერესო რა არის რომ კი თქვა მოათავსა გარში მაგრამ ყველაზე ესეთი აი მუღამი პეცი ამ სიტუაციის იმაშია რომ ეს გარსი აუცილებლად უნდა გათბეს ფიზიკის კანონები უშლის ხელს რომ არ გათბეს ეს სხვა ვარიანტი არ არის თუ ტექნოლოგია არის და უნდა გათბეს დაახლოებით ისე როგორც აი ჩვენს ტემპერატურაზე დაახლოებით როგორც ჩვენ აი ღამის ხედვის ესე იგი სამხედრო ისინი რომ არის აპარატები აი მაგ პრინციპზე აი ინფრაციტელ დიაპაზონში ვასხივებთ ჩვენ ჩანვართ ინფრაციტელში ისიც როცა ცხელა გავაცხელებთ ის ინფრაციტელს ასხივებს და ის უშუალებელი დაისონის სფერო როგორც მას ეძახიან უნდა ჩანდეს ცის კაბადონზე საკმაოდ დიდი ზომის ვთქვათ რომ თვითონ თავისთავად ჩვენი თვალი ინფრაციტელს ვერ აღიქვავს ხო ჩვენთვის უხილავია ეგ მაგრამ ინფრაციტელი ანუ ჩვენ რაშიც ვხედავთ ეს ძალიან მისრო ზომი ის ჩვენზე არ მოქმედებს აბსოლუტურად კი გეთახმებით ხო და ამიტომ ყველაზე თავარი არის ეს რომ ესე იგი ის უშველებელი სფერო რომლის რადიუსი არის დაახლოებით შეიძლება იყოს 100-დან 150 მილიონ კილომეტრამდე ეს უშველებელი სფერო მეგასტრუქტურა არის თბილი დაახლოებით 20-30 გრადუსი ჩავთვალოთ თუნდაც 0 გრადუსი აქედან გამომდინარე ის ასხივებს ინფრაციტელ დიაპაზონში და არის მთელი რიგი სატელიტების ტელესკოპების მათ შორის სატელიტური ტელესკოპების იყო ვთქვათ აირას ესეთი ტელესკოპი იყო რომელიც ძალიან დიდი მასალა დააგროვა ინფრაციტელი ცის და იქიდან გარკვეული ასე ვთქვათ კანდიდატები შეირჩა. ვინ შეიძლება იყოს დაისონის ასე ვთქვათ კანდიდატის სფერო, ანუ დაისონის სფეროების კანდიდატი. და არის ბევრი რამდენი? ლაპარაკი არის ჯამში ლაპარაკია რამდენიმე ათეულზე. ჯამში. ესე იგი ინფრაწითელი გამოსხივება. ინფრაწითელი გამოსხივება, ხო, რომელიც საკმაოდ ეგზოტიკურია, არ თითქოს არ ჩანს, თითქოს ბოლომდე არ გავს ასტროფიზიკურ ობიექტს, ანუ ბუნებრივი გამოსხივება არ არის და ზომებითაც აკმაყოფილებს იმას, რაც დაისონს უწერია და ეს არის თქო ეგრეთ წოდებული დაისონია და რომელიც დაიწყო სეტის პროექტის პარალელში. და შენ იცი მისკლოვსკის შესახებ, რომელიც მე მგონი დაისონამდე ამბობდა იგივეს, ოღონდ ცხადია ასე დაწვრილები და ხო, შკლოვს რაღაც უწერია მსგავსი სხვათა შორის, მაგრამ ძირითადად შკლოვსკი ასევე გადართული იყო მაინც რადიომოსმენის იდეებზე. უფრო და წვლილი აი რადიოსეტის, რადიომოსმენის თვალსაზრისით წვლილი შკლოვსკის არის ერთ-ერთი დიდი ანუ განუზომელი. ანუ ფაქტიურად კარლ სეიგანი და ეგ იყვნენ აი ერთად ამ პროექტის დაწყებისას. და ნახა, რაც შეეხება ჩემს აი შრომათა სერიას მე ძალიან საინტერესო დაიწყო. საერთოდ არ ვაპირებდი ამ მიმართულებით არასდროს რაღაც სერიოზულად რაღაცის წერას, მაგრამ რაღაც სულ მქონდა იდეა მოსული მქონდა ასეთი რომ თუ ცივილიზაცია არის ასეთი ამ დონის, მან შეუძლია მოიხმაროს ამხელა ენერგია და უკვე შეუძლია ამხელა მეგასტრუქტურის აშენება, მაშინ მინიმუმ იმდენივეს ასხივებს და ხანდახან მეცაც ისეთი ობიექტები როგორც არიან პულსარები, ანუ ჩამქრალი, ეგრეთ წოდებული ჩამქრალი ვარსკვლავები. აი რომ ახსენე რომ ვინ შემიყვანა მეთქი თქვენი სახით ამ დარგში ეს თქვენ ხართ სწორედ, ვინც აი პულსარის ასტროფიზიკა შემაყვარა და აი პულსარის თუ ასე ვთქვათ ის ცივილიზაცია ამ დონის არის, ეგრეთ წოდებული მეორე დონის, რომ მას შეუძლია მთელი ვარსკვლავის ენერგიის გამოყენება, მაშინ
ერთი პატარა პრობლემა დაისონის სფეროს მაინც ჰქონდა. იმ უშველებელ სფეროს, ასე ვთქვათ, აწყობას ჭირდება გარკვეული რაოდენობა ნივთიერების. და ეს რაოდენობა ნივთიერების უნდა მოიძებნებოდეს აი ამ პლანეტარულ სისტემაში, სადაც პრინციპში მოიძებნება, მაგრამ საკმაოდ დიდი მასა აქვს. ნუ დედამიწის მასამდე მასას არც ისე ვთქვათ ჩამოუვარდება. ხო, აი თითქმის დედამიწის მასის ნივთიერება უნდა შეაგროვოს იმ ცივილიზაციამ და მეორე ააწყოს იმისგან ის მეგასტრუქტურა. და პულსარი იმით გამოირჩევა, რომ ეს არის ძალიან საინტერესო ობიექტი, ის არის გაცილებით კომპაქტური, რაღაც 10 კილომეტრი დაახლოებით რადიუსის. ტრიალებს საკმაოდ სწრაფად და მთელი მზის მასა არის 1.5-2 მზის მასა არის მასში თბილისის ზომაში რომ მზე ჩავატიოთ დაახლოებით თბილისი უფრო დიდია თბილისი არა მცხეთამდე მანძილი მცხეთამდე დაახლოებით ხო აი სწორია ხო მცხეთამდე მანძილი და ტრიალებს ეს პულსარი და საინტერესო ისაა რომ აი ეს რომ პულსარი იყოს ორი სხვადასხვა მიმართულებით არის ეგრეთ წოდებული გამოსხივების არხი პულსარი სწორედ იმიტომ ქვიათ რომ როცა ის არხი გამოსხივების მე მიყურებს ხედავ იმპულსს მე გაიწევა აღარ ხედავ და თუ ეს ვთქვათ თუ პულსარის ენერგიის გამოყენება უტილიზაცია მოინდომა ცივილიზაცია მაშინ მას სჭირდება არა სფეროს აგება არამედ რგოლის და რგოლი ავტომატურად ხსნის იმ პრობლემას მასის იმიტომ რომ მასა მინიმუმ ერთი რიგით დაბალი ჭირდება ანუ 10 ჯერ ნაკლები შემიძლია ესე ვთქვათ კამათი დაგეწყო იმიტომ რომ თვითონ პულსარი თუ მართალია რამდენადაც ვიცით ჩვენ არ საიდან არ ჩანს ეს რომ ესე არის რომ ზე ახალი ვარსკვლავი ესე იგი ეს ნიშნავს იმას რომ ვარსკვლავის აფეთქების შედეგი არის ეს ვარსკვლავი ფეთქდება და ამის შედეგად ცენტრალური ნაწილი იკუმშება და გამოდის ნეიტრონული ვარსკვლავი მარტო ნეიტრონებისგან შედგება ცენტრი ისეთი არის ხო და ამიტომ არის ესეთი პატარა და საშინლად მძიმე ესე მძიმე რა სიმკვრივე აქვს ძალიან დიდი მაღალი სიმკვრივისა ხო ძალიან მაღალი სიმკვრივე აქვს და ამიტომ არის ალბათ საინტერესო მაგრამ ამ აფეთქების შედეგად ესე იგი გარშემო ესე იგი ნივთიერებას კი ალბათ წალეკილია აბსოლუტურად მართალია ანუ აქ მე არ გულისხმობ ადგილობრივ პლანეტარულ სისტემაში მაცხოვრებელ ცივილიზაციას არამედ იმას რომელმაც შეუძლია ასე ვთქვათ კოლონიზაცია მოახდინოს ამ ტერიტორიის ამ ზონის ასე ვთქვათ და ამის შეფასებაც ხო ჩვენს არ არის რთული ის ენერგეტიკული დანახარჯები ანუ ლაპარაკობთ ეგრეთ წოდებული მეორე დონის ცივილიზაციაზე და მეორე დონის ცივილიზაციას ანუ ეს იგულისხმება რომ ის მოიხმარს დაახლოებით ერთი ვარსკვლავის ჯამურ ენერგიას, რაც ვარსკვლავი ასხივებს. ყოველ წამში იმდენივეს მოიხმარს თვითონ. ასეთი ცივილიზაციისთვის მსგავსი ტიპის მანევრირება ერთი სისტემიდან, პლანეტარული სისტემიდან მეორეში გადასვლისა პოსტ ევოლუციურ ეტაპის ვარსკვლავში, ანუ ეს პულსარის ვარსკვლავში, რომელიც უკვე აფეთქდა, უკვე ჩაქრა, უკვე აღარ არის ის გარემო. ხო, ანუ ის ადგილობრივი არის, ხო, შესაძლოა პირველი სტატია რომ დავწერო, კი თავი კითხვა ეგ იყო რეცენზენტის. კი, მაგრამ ეს საიდან როგორ არ დავმალავ თავიდან ამ დეტალებზე არ მეფიქრია და ნუ ნელ-ნელა დავიწყე მე ამაზე და ეს პირველი სტატია ეგრე გამოვიდა რაღაც და მე უკვე პირველი იყო ჰობი სტატია როგორც ჰობი და მე რაღაც საკმაოდ დავინტერესდი უკვე და ნუ აი იმის მერე მთელი რიგი სერიები არის სტატიების მათ შორის აი სტანდარტული დაისონის სფეროშიც ხა დაისონის სფერო ასევე შესაძლებელი არის რომ ეს სფერო არ იყოს ინფრაწითელ დიაპაზონში ასხივებდეს, არამედ ასხივებდეს ოპტიკურ სპექტრშიც. ეხლა რატო? იმიტომ რომ ის პრობლემა, რაც დაისონის სფეროსთან დგას, არის ძალიან დიდი, მასას მოითხოვს დიდს და კითხვა, ნუ ასეთი არის, შეიძლება რომ მასა შემცირდეს. ნუ კი შეიძლება ვიყოთ თუ დაისონის სფერო უფრო ახლო იქნება იმ ვარსკვლავთან. მაგრამ თუ უფრო ახლო იქნება, უფრო სხელიც იქნება. და მაშინ მაქსიმუმ რა ტემპერატურას შეიძლება გაუძლოს ნივთიერებამ? ნუ დადენება. ეს დაახლოებით რა ტემპერატურა შეიძლება გაუძლოს ნივთიერებამ? ეს დაახლოებით არის გრაფენი, აი დღევანდელი ეს ერთ-ერთი ყველაზე ესეთი გამძლე ნივთიერება, რომელიც სადღაც 4500-მდე გრადუსამდე უძლებს ტემპერატურას და აი მაგ ტემპერატურის შესაბამისი დაისონის სფეროს პარამეტრები შევაფასე. სტანდარტული პულსართან ამას კავშირი ნაკლებად აქვს, ჩვეულებრივი ვარსკვლავის გარშემო. და აღმოჩნდა რომ რა თქმა უნდა საკმაოდ შემცირდება მასა, ის პრობლემაც ნაწილობრივ იხსნება, პულსარი მაინც კარგი ვარიანტია. პულსარი მაინც გაცილებით კარგია, იმიტომ რომ მასა ანუ აი ამ შემცირებული დაისონის სფეროს შემთხვევასთან რომ შევადაროთ შეატყობინები მათ ხო ხო მაგრამ ეხლა უფრო საინტერესო არის გაგრძელება ესე იგი რა არის ახალი კაი პულსარი კი ბატონო რგოლი უნდა ვეძებოთ არა სფერო უნდა ვეძებოთ გაცილებით ნაკლები მასა აქვს და უფრო რეალისტურია ასეთი ობიექტის მოძებნა ვიდრე ჩვეულებრივი თქვა სფეროსებრი სხეულის, მაგრამ უფრო საინტერესო აღმოჩნდა შემდეგი კვლევები ეს ასე ვთქვათ რგოლიც აი იგივე რგოლი რომლის ცენტრში იმყოფება პულსარი
რგოლი არის ესე იგი არამდგრადი ოდნავ თუ წაიწია ვარსკვლავისკენ პულსარისკენ შეიძლება დაეცეს და ამიტომ ამას დაჭირდება ესე იგი მდგრადობის შენარჩუნების ამოცანა ექნება იმ ცივილიზაციას და ეგეთ შეფასებული მაქვს რა ენერგია დაიხარჯება ამისთვის. ენერგია ძალიან პატარაა იმასთან შედარებით რასაც პულსარიდან მიიღება. უფრო საინტერესო არის მეორე ვარიანტი. ეს რგოლი არამდგრადობის გამო ხტუნაობს ზემოთ-ქვემოთ, პირობითად ზემოთ-ქვემოთ პულსართან შედარებით. და ეს მდგრადი მოძრაობაა. და მაშინ ცის კაბადონზე თუ ჩვენ ამ ობიექტს ხო, ეს ზემოთ-ქვემოთ, სიფრთხე ზემოთ-ქვემოთ ჩადის. ხო, და თუ ჩვენ ამ ობიექტს ვუყურებთ შორიდან, ეს უნდა ჩანდეს ჩვენთვის როგორც ცვალებადი ობიექტი. მაგრამ ანომალური ჩვენ ცვალებად ვარსკვლავებს ვეძახით იმათ, რომელთა ნათებადობა ცვალებადია გარკვეული პერიოდით. და ეს ობიექტები იქნებიან ამ თვალსაზრისით ანომალური ცვალებადობის მქონეები, იმიტომ რომ კლასიკურ ვარსკვლავების კატალოგში არ ჯდებიან და ეს არის იდენტიფიკაციის ერთ-ერთი საშუალება, როგორ აღმოვაჩინოთ ისინი. ეს რაღაც ერთ-ერთი მთავარი ნიშანია, როგორ შეიძლება იპოვო მეგასტრუქტურა და მოხდინო იდენტიფიკაცია. ის არის თუ სხვა არის, ანუ ცვალებადობის გაზომა. და ნუ აი როგორც პულსარში, ისე დაისონის სფეროს შემთხვევაში ეს ცვალებადობა გვაქვს. უნდა იყოს უბრალოდ, თუ ის ობიექტები არსებობენ, ისინი უნდა ჩანდრენ ცის კაბადონზე. ხო, ეს ძალიან კარგია. ეხლა მე კიდევ ცოტა სხვა მიმართულებით მინდა წავიყვანო, იმიტომ რომ ჯერ რამდენიმე სიტყვა მინდა ვთქვა იმაზე, რომ არსებობს ერთი არის ასე ვთქვათ ლოგიკა, ხო? რეფლექსია თუ მინდა. ხო, ეს ანუ რეფლექსია ცოტა სხვა არის. რეფლექსია მე პრინციპში უფრო იმასთან ვაკავშირებ, აი ბორს ქონდა ალბათ შენიცი ამის შესახებ, ბორს ქონდა გადასარევი, ასე ვთქვათ, დამატებითობის პრინციპი, რომელიც ესე იგი როგორ ვფიქრობთ ჩვენ ვფიქრობთ ესე იგი ალბათ ამაზე დაპარაკი რომ რაღაცა ინტუიცია უცებ მე მაგალითად არ ვიცი, აი როდესაც რაღაცა კარგი რამე მოგდის შენ ალბათ არ იცი იმის შესახებ, ესე ლოგიკურად მიხვედი თუ ხო, საიდან მოდის? საიდანღაც მოვიდა, ხო, უცებ მოვიდა, აი თუნდაც ეს იდეა, ხო? ეს საიდანღაც მოვიდა, ამიტომ პრინციპში შესაძლებელია ისეთი რამე, რომ ამის შესახებ ჩვენ არ ვიცოდეთ რა ხდებოდა. მაგრამ ის რასაც მე აქ ამის გისვამდი, პრინციპში რაღაცა ლოგიკას ემორჩილება, ხო? სულ და ამაზე პასუხი ჩემთვის მისაღებია. მაგრამ ამავე დროს არსებობს მეორე კიდევ ის უკვე არ არის იმაზე და ერთი ისტორია გამახსენდა მე. როდესაც აი დავით ჰილბერტი ძალიან დიდი მათემატიკოსი, ძალიან დიდი მათემატიკოსი და ბორნი ერთად სწავლობდნენ თურმე. ერთად სწავლობდნენ და ძალიან მეგობრობდნენ და სადღაც საზოგადოებაში იყვნენ და ერთმა თქვა რომ აი მე ვერ ვიტან გალილეის უარი რო თქვა იმასეო თავის იდეებზე. ხო. აიძულაო და რაზეც საშინად გაბრაზდა თურმე ჰილბერტი და უთხრა რომ ესაო იდიოტი უნდა იყოს ადამიანი რომ ის რაც აუცილებლად საბოლოო ჯამში იქნება, ესე იგი დამტკიცებული ადრე თუ გვიან შენ იქნები თუ არ იქნები ეს დამტკიცებაში მართალი იყავი თუ არა და მეორე არის რწმენაო, აი იმისთვის რომ დაამტკიცო შენი რწმენა საჭირო არის თავის შეწირვა, სხვა ვარიანტი შენ არ გაქვს ამის ისა და მეც ესე იგი როგორც ეხლა თქვა რომ ძალიან ისეთი ეკლესიური არ ვარ, მაგრამ მორწმუნე ვარ ნამდვილად. წამს კანონზომიერების, რომელიც იგივე ფიზიკამ აღმოაჩინა, ხო? ამიტომ ჩემთვის ძნელი წარმოსადგენია ეხლა თუ ქრისტე იყო განსხევრებული ღმერთი და იმიტომ მოვიდა რომ ჩვენი ცოდვები, ესე ვთქვათ, ესე იგი პირველადი ცოდვისაგან ესე იგი გაგვანთავისუფლოს. პრინციპში ეს შესაძლებელი არის, რომ ასე იყოს, მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არა გვაქვს ლოგიკური ინსტრუმენტი იმისთვის, რომ ისავქნათ, მაგრამ თუ წამს ამის და მე მაგალითად მინდა რომ დავიჯერო ყოველ შემთხვევაში. მაშინ მე
მიჭირს იმის თქმა, რომ ეს არის, ასე ვთქვათ, რომ სხვაგანაც შეიძლება არსებობდეს ესეთი. ხო, ეს ცნობილი მოსაზრებაა და საკმაოდ ისეთი აქვს ამ მოსაზრებას ლეგიტიმური ძალა იარსებოს. ღრმად ვერ წავალ ამ თემაში, მიხვდით რომ მეც ჩემ თავს თვლი ქრისტიანად ერთი რამე შემიძლია ვთქვა რომ აი ვატიკანის ობსერვატორიის ამჟამინდელი დირექტორი თუ არ ვცდები კონსელმანიო არის სასულიერო პირია კათოლიკე სასულიერო პირია ის მას აქვს ერთი 10 წლის თუ არა არც თუ ისე დიდი ხნის წინანდელი არც ნამეტანი მასზე დიდი ხნის წინანდელი ინტერვიუ სადაც ამბობს რომ კითხვა არის რომ ეს არსებობენ თუ არა უცხო ცივილიზაციები ის ძალიან მეცნიერულად პასუხობს ჩვენ არ გვაქვს ესე იგი მასალა სამეცნიერო მონაცემები data არ გვაქვს მაგრამ მე აგრძელებს ვატიკანი უნდა იყოს მზად იმისთვის რომ ჩვენ თუ რამე ვიპოვეთ სიოცხლე თუ აღმოაჩინეთ კოსმოსში გარკვეული ჩვენ იდეების ფუნდამენტურის არა, მაგრამ იმ იდეების ახალ ენაზე გადააზრება იქნება საჭირო. ამას ამბობს ტიტულოვანი სასულიერო პირი და მთავარი მეცნიერი, მთავარი ასტრონომი ვატიკანის. აი, ჩემი პოზიციაც აღარი დაახლოებით. მე უკვე ასე ვთქვათ, ერთი მაგალითი მინდა მოგეყვანა, რომ არის ესეთი შესანიშნავი ადამიანი, იყო უფრო სწორედ, ალბათ ახლა აღარ არის, იმიტომ ჩემს გაცილებით უფროსი იყო ეს ადამიანი. და არის ესეთი ვაშინგტონის მართლმადიდებლური ეკლესიის ეპისკოპოსი, გვარად იყო როძიანკო. როძიანკო. ვასილი როძიანკო. ეს როძიანკო რო იყო მენშევიკურ მთავრობაში, მენშევიკურში კი არა იმაში. როძიანკო იყო ჯერ კიდე ნიკოლოზის დროს იყო, კი. დუმაში და იყო რაღაცა დიდი კაცი, იმისი ძმის შვილი. ძმის შვილი არის. და მე იყო ჩამოსული რუსეთში და წაიკითხა აპოლოგეტიკის კურსი. აპოლოგეტიკის კურსი, რომელსაც ერქვა ესეთი დიდ აფეთქებაზე. დიდი აფეთქება ძალიან ძნელი წარმოსადგენია, რომ გადაისახნა, მაგრამ ის თვლიდა და ასე ქვია კიდევაც, რომ მისი საფუძველი დევს კაპადოკიელი ღვთისმეტყველებისა და წმინდა მამების კაპადოკიელი ბასილი დიდი იყო ასეთი და მისი ძმა გრიგორი ნოსელი და კონსტანტინე თუ არა და ისიც გრიგორი იყო და მაგრამ იმის დამავიწყდა ესე იგი. ხო, მეც აღარ მახსოვს ახლა. ეპისკოპოსი. მოკლედ, აი ამ სამი კაცის კაპადოკიელების სკოლა იყო ესეთი. და აი კაპადოკიელებმა თითქოს მათ ასე ვთქვათ მოძღვრებაში, მათ ნაზრებში, მათ ქადაგებებში დევს ეს იდეა დიდი აფეთქებისა. ხო, მე არ ვიცი, სოჭუს არ მიფიქრია მაგ თვალსაჩინო. საერთოდ მე ზოგადად ცოტა სკეპტიკურად ვარ ხოლმე განწყობილი, რომ თქვათ იგივე ბიბლია ან მსგავსი ესე ვთქვათ რელიგიისთვის მნიშვნელოვანი წიგნები წარმოაჩინოთ როგორც ბიოლოგიის, ფიზიკის, ქიმიის და ასე შემდეგ წიგნებად. აკნინებს ჩემი აზრით. ეს ხო ეს არის, კი, ეს არ იყენებს, მაგრამ საქმე ის არის, რომ ჟენოვენ და თუმცა სხვა ჩვენს არ არის გამორიცხული, რომ ამ გარკვეულ იდეებამდე, მსგავსი იდეებამდე მისულიყვნენ ის მოაზროვნებით, რომ მაშინდელი სკოლები იყო ფაქტიურად სამეცნიერო სკოლები იყო. იმ დროინდელი გადასახედიდან იყო სამეცნიერო. სხვა ჩვენს ბუდიზმშიც კი არის ძალიან საინტერესო იდეები, დიდი აფეთქების რაღაც თლათ პირდაპირ არა, მაგრამ ძალიან საინტერესო სამეცნიერო იდეები. ბუდიზმში როგორც ფუნდამენტური რელიგიაც არ არის სხვა ჩვენს თავისთავად. მაგრამ ამიტომ პრინციპში არც მიკვირს, რომ ესეთი რაღაც ესეთი სამეცნიერო სერიოზული გამონათებები ყოფილიყო მითუმეტეს ქრისტიანულ სამყაროში. თან იმის ფონზე, როცა ფაქტიურად დასავლური ცივილიზაცია არის პირდაპირ შედეგი ქრისტიანული სოფხედელობის. ფაქტობრივად. ხო. ალბათ ახლა სუყალა ძალიან დიდი მეცნიერი ვინც იყო, სუყადანი იყვნენ ძალიან მორწმუნე ხალხი, დაუშვათ იგივე ნიუტონი, იგივე ნიუტონი პირდაპირ წერს ამას თავს. იგივე ბორი, იგივე ეინშტეინი. ეინშტეინს ეკითხებიან, კითხეს რაღაცა ჟურნალისტები. ეინშტეინზე არის ხოჩის რამდენად მორწმუნე იყო, მაგრამ არა, ეინშტეინი იყო მორწმუნე, სხვა საქმე იყო, რომ ეს ქრისტიანი არ იყო, მაგრამ მორწმუნე იყო და როცა ეკითხებიან, აი როგორ გონიათო, აი ეს ფიზიკის აღმოჩენებიო, რას ეფუძნებაო? იმათ თქვა ყველაზე ფაქიზი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არისო, ის
ეფუძნება ძალიან ღრმა რელიგიურ აინშტაინს აქვს რა თქვა ხო ძალიან ღრმა რელიგიური წარმოდგენებიდან მოდის რელიგიურ გზნობებსა და ახლა ნუ ამაზე მეტი რა უნდა ეთქვა სხვა შორის აი ნიუტონი ახსენეთ და ნიუტონს როგორც ერთი მხრივ როგორც ღრმად მორწმუნე საერთოდ ხელს არ უშლიდა ის ფაქტი რომ ის თვლიდა რომ მზე წარმოადგენს ძალიან მაღალ ცივილიზაციით დასახლებულ უბანს და ეს ცივილიზაცია იმდენ მეტ ენერგიას გამოიმუშავებს რომ ამას ჩვენ გამოსხების სახით ხედავთ და ამ არაფერს ხელს ესეთ ეგზოტიკური აზრები ჰქონდა მაგრამ მან ირწმუნა ის რომ მზე იზედავს მზის გარშემო ტრიალებს უკვე იყო კოპერნიკი და კი მისი წარმოდგენები ძალიან ფუნდამენტურია ცხადია მათ შორის რელიგიური წარმოდგენები თუმცა პრინციპში თანამედროვე თვალსაზრისით სულერთია მე რა კი მიწი დამუყურებ ის პტოლომეს სისტემა შეიძლება უფრო მისაღებიც იყოს ჩემთვის იმიტომ და მან კარგახანი იმუშავა კარგახანი იმუშავა თან იმუშავა წინვალეთ გამართული სისტემა წინვალი არის ერთადერთი ის არის რომ იქ იყო აი პლანეტები რომ რეტროგრადული მოძრაობა ხო წინ უკან და ამიტომ ეგ იყო რამაც ფაქტიურად დააფიქრა ხალხი რომ რაღაც ამ სისტემაში ვერ არის მხოლოდ გამართული ბოლომდე ისე მათემატიკურად ძალიან კარგი მუშაობა სხვა დანარჩენი ყველაფერი იმიტომ რომ არსებობდა მთელი ეს კალენდრები მაგ პრინციპზე ააგეს თავიდან და არაფერი წინააღმდეგობა მაგაში არ იყო. ხო, ნუ ეს უკვე ცალკე საკითხი არის ამის შესახებ თუ გინდა მე ვილაპარაკოთ, მაგრამ ეხლა ეს ძალიან საინტერესო საკითხები არის, რაზეც ჩვენ ვილაპარაკობთ, მაგრამ კიდე გვაქვს დრო და მე მინდა ცოტა ასე ვთქვათ შევცვალო ლაპარაკის ჩვენი საუბრის გეზი. მე მაგალითად აი მაინტერესებს ჩემთვის მნიშვნელოვანი არის შენ როგორც გამორჩეული პედაგოგი, ჩემი აზრით ძალიან კარგი პედაგოგი ხარ. მადლობა. და ამავე დროს ახერხებ აი სტუდენტებთან კარგ ურთიერთობას, თუმცა მკაცრი ხარ შენც. აი ამბობენ მკაცრია. ამ დროსი არის. მკაცრია ამბობენ კი ჩემს. მაგრამ არ მგონია ძალიან მკაცრი. აი ჩემ თავზე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ სუბიექტური ვიქნები. მე ვიტყვი რომ არა ვარ მკაცრი და ამ დროს სტუდენტები ვიტყვიან რომ არის. ანუ ჩემზე არავინ არ ამბობს რომ მკაცრი ვარ და პირიქით განსხვავებით რომ ყველას რანაირად უწევნიშნებს. მაგრამ საქმე ახლა მე მინდა კითხო ისა რომ აი მე მაგალითად ეს შენს ბევრად უფროსი ვარ და ამიტომ მე ასე ვთქვათ გავიზარდე სხვა ქვეყანაში, იმას საბჭოთა კავშირი ერქვა. იმ საბჭოთა კავშირში გავიზარდი და ამ დროს რაღაცა სწავლაც ქონდა, გვასწავლიდნენ რაღაცას და პირადად მე მიმაჩნია რომ მათი მიერ ნასწავლი აი მაგალითად რაც შეეხება ფიზიკას და მათემატიკას, სხვათა შორის ერთი პერიოდი იყო ლენინის სიკვდილის მერე კრუპსკაია დანიშნეს მინისტრი არ ერქვა, მაშინ კომისარი თუ რაღაცა ერქვა. ზღაპრები რო აკრძალა ბაღებში? ზღაპრები აკრძალა ბაღებში, მაგრამ როგორც გადმონაშთი. იმაში სკოლებში, გიმნაზიებში აკრძალა სკოლებში საერთოდ აკრძალა მათემატიკის სწავლება. მათემატიკის სწავლება აკრძალა. აკრძალა სულ 10 თვის განმავლობაში გაძლო. ესე იგი ამან და მე თვითონ ამ პოზზე და მე მოიცილეს და ნუ დატოვეს ესე იგი ლენინის ასე ვთქვათ ქვრივი და ასე შემდეგ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს უფლება წაართვეს და მათემატიკა ძალიან კარგად ისწავლებოდა ჩვენსადაც მე. ძალიან კი, ნამდვილად. ძალიან კარგად და მე მახსოვს რომ ესე გადაყოლები ვიყავი და მე მახსოვს ჩემს ბავშვობაში ნუ მათემატიკას ჩვენ გვასწავლიდნენ კარგად. სხვა საქმეა რომ ფიზიკას პირადად მე ჩემს სკოლაში ისე კარგად არ ასწავლიდნენ როგორც ადრე, როგორც აუშვათ ჩემ ძმას. ჩემ ძმას კარგად ასწავლიდნენ ფიზიკას. იმიტომ მასწავლებელი ყავდა სათანადო. მაგრამ მასწავლებელზეა ყველაფერი დამოკიდებული. კი. მასწავლებელზეა დამოკიდებული და როცა რეფორმებზე ლაპარაკობენ, პირველ რიგში ესე იგი უნდა მისცენ დირექტორები დანიშნონ შედარებით ის ხალხი, რომელიც გონიერია, რა ვიცი, ან მეცნიერებასთან აქვს კავშირი, ან რაღაცა ესმის გაეგება და შემდეგ ხელფასები მოუმატონ მასწავლებლებს. ოღონდ იმ პირობით რომ მასწავლებლებს დანიშნავს ის დირექტორი.
დირექტორი, იმიტომ რომ ქვეყნის ხალხი არის, რომელსაც შეუძლია ძალიან კარგი მასწავლებლობა და ამ დროს მასწავლებლებს ესე იგი რაღაცებს უმატებენ 5 ლარს, 10 ლარს, 15 ლარს, აი იქ თუ წავა, მაშინ უფრო მეც მე ნაკლებს მიმატებენ. მე მგონი პირველი ეს უნდა გაკეთდეს და მერე ყველაფერი დანარჩენი და მე მესმის რომ ის რეფორმები, რომელიც ტარდება, ეს არის ასე ვთქვათ, ისეთი როგორც არის უცხოეთში. მე არ ვამბობ რომ ჩვენ უკეთესი სისტემა ქონდა, მაგრამ ჩემ დროს ასე ამბობდნენ რომ აი საბჭოთა კავშირში ასეთი მეცნიერება იყო ეს მიხაილოვსკი მეუბნებოდა ჩემი ერთ-ერთი თანაავტორი რომ ჩვენაო ვაკეთებთ იმას რაც ვიცით ჩვენ ვაკეთებთ იმას კარგად რაც ვიცით ხო და ისინი კიდევ აკეთებენ იმას რაც საჭიროა რამდენადაც შეუძლიათ და ამიტომ ისინი გაცილებით უფრო წინ წავიდნენ ამ ხრივ და მე მგონი რომ ეს არის ჩვენ შორის განსხვავება, იმიტომ რომ ჩვენთან დიდი ხიფათი იყო და ბავშვად მიმიღია სტატიები, სადაც არც წაუკითხავს და რეცენზიას წერ და აი ეს იმიტომ არ ვარ რომ ესე და ესე რაღაცას მეწერდა. კი, ეს გქონია. და ეს ჩემმა დირექტორმა იმის მაგეურად რომ ესე იგი ჩემთვის გადმოეცა, იმათ გაუგზავნეს პირდაპირ დირექტორს. და ამის მერე დირექტორთან მე მქონდა ურთიერთობა ძალიან გართულებული. აჰა. იმიტომ რომ აი ესე იგი შენ შეცდომებს უშვებ და აგზავნი და რაღაცა ესე. და იმას რატომღაც ყოველ ჩვენ სტატიას აღწერს და ხელს დირექტორიც. ვაძლევენ უფლებას ხო. ადრესე იყო რა, ანუ ხდებოდა. დირექტორიც უფლებას. ერთი მთავარი მინუსი იმ ძველი დროის. ნუ ეს ერთადერთი არ არის, მინუსები ბევრი იყო, მინუსები ის იყო რომ ჩვენ არ გქონდა თავისუფალი აზროვნების შესაძლებლობა. და ეს საჭირო არის, რომ თავისუფალი აზროვნება, ეხლა მე და შენ ესე იგი კამათობთ, ან ვეთანხმებით ან არ ვეთანხმებით და ერთმანეთს ვუგდებთ ყურს და ყველას გვაქვს საშუალო უფლება, რომ გქონდეს ჩვენი საკუთარი აზრი. და ეხლა მე მაინტერესებს შენთან ასეთი კითხვა. შენ როგორ მიგაჩნია, ესე იგი, აი ეს ჩვენ რასაც გვასწავლიდნენ, ის სკოლები ჯობდა თუ ახლანდელი სკოლები რეფორმების მერე? ნუ, კითხვა ძალიან რთულია. იქაც იყო პრობლემები, მახსოვს, იმიტომ რომ ყველა სკოლებში ასწავლედი მე იმაზე. არა, მე რუსებს სწავლობდი, მაგალითად, თუნდაც სკოლაში რო ვიყავი, მათემატიკის პროგრამა იყო ისეთი, რომ პრინციპში ყველა ვერ ძლევდა იმ მათემატიკას ბოლო კლასში განსაკუთრებით, როცა ლოგარითმები შემოდიოდა და რაღაც ისა. საკმაოდ რთული იყო ყველასთვის. მე ესეთი ეგრესებული გათანაბრების წინააღმდეგი ვარ ყოველთვის, იმიტომ რომ ეს არის საბჭოთა მიდგომა, თავარი მინუსი ეს არის. ვიღაცას უნდა გახდეს, თქვათ, დაუშვათ ჰუმანიტარი. ეს უფლება არის, რომ არ მინდა საერთოდ შენი მათემატიკა, მე მინდა ვისწავლო ეს, ნუ ისწავლო. მაგრამ ერთი რაც, ხო, ეს იყო იმ დროის, ეს თქვათ, ერთ-ერთი მთავარი მინუსი. ნუ, პრინციპში ეს მინუსი გასაგებია ობიექტურად. ბომბი იყო, ბომბზე მუშაობდა ქვეყანა და ამიტომ საჭირო იყო ჭყალებში დატრენინგება. ხალხის და გამოყვანა უშუალოდ ბომბზე ორიენტირებული ქვეყანა გამოდიოდა, ასე ვთქვათ. მაგრამ მეორე მხრივ ეს ტენდენცია ეხლა იგრძნობა მეორე ტენდენცია, მეორე უარყოფითი მხარე, რომ საერთოდ არ გვინდა, ცოტა ხნის წინ აღარ მახსოვს ვინ თქვა, რომ მათემატიკა საერთოდ საჭირო არ არის. ზუსტად გამიჭირდება ციტრების მოგონება, როგორი იყო ის, თქვა, გახსენება სრულად, მაგრამ იმდენად ყურს მოხდა ძალიან ცუდად, რომ ნუ აღშფოთდი. მათემატიკა ეს არის აი როგორც გალილეი ამბობდა, ეს არის ენა, რომლითაც ღმერთი გვესაუბრება ჩვენ. და ანუ ეს არის ხო, ეს ფუნდამენტური ენაა, რომელიც ყველამ უნდა იცოდეს მეტნაკლებად. მუსიკოსმაც კი უნდა იცოდეს შესაბამის დონეზე. ჯერ-ერთი მუსიკა მათემატიკური დისციპლინაა, შეიძლება ითქვას. იმიტომ რომ ძალიან ლამაზი რამეა და ამიტომ მათემატიკის ბოლომდე, მათემატიკა გლობალური გაგებით, აქ მარტო მათემატიკა არ იგულისხმება, იგულისხმება ფუნდამენტური მეცნიერებები, ანუ იგულისხმება ბუნებისმეტყველების მეცნიერებები, ფიზიკა, ქიმია, ბიოლოგია, ყველაფერი იგულისხმება. ხო, ამის გარშე შეუძლებელია. ამიტომ ამის ესე გადაგდება და ესე რაღაც ეს აბსოლუტური ის არის, რა ქვია, შეცდომა არ მგონია რომ ეს გამართლებული იყოს. ჩემი აზრით რაღაც სუბიექტური ფაქტორები ჭარბობს ხშირად ესეთი ანალიზის დროს და ადამიანები რაღაც თავისთავიდან გამომდინარე ამბობენ კარგი ან ცუდი. ეს არ შეიძლება. ყველაფერს უნდა სავარაუდოდ ძალიან დიდი კვლევა, ანუ ფსიქოლოგების, მეცნიერების, პედაგოგების და აი წიგნები დღემდე არის, აქილევსის კუსლი, სასკოლო წიგნები. მე მგონი წიგნები არ მომწონს.
უმეტესობა არ მომწონს, რაც არის და არ მომწონს, იმიტომ რომ ესეთი ეჭვი მაქვს, რომ ეს წიგნები იწერება რაღაც პოლიტკორექტულობის კონტექსტში, ჩემი აზრით. ამ დროს ორჯერ 4-ია ყველა გარემოში. მეც მქონია, ასე ვთქვათ, მე რაღაცა ერთი პერიოდი მიგზავნიან რეცენზიაზე იმ წიგნებს და ესე იგი, ესეც უაზრობაა, რომ და თანაც ვინ დაწერდა, ვინ წერს წიგნის დაწერა შეიძლება, მინიმუმ 1 წელი მაინც არა. ან 9 წელი. თუ არ ასწავლის და წინასწარ თუ არ გაქვს უკვე ყველაფერი. ერთხელ ერთ ძალიან ცნობილ ადამიანს არ დავასახელებ, ჟურნალისტს მქონდა, ამაზე საუბარი მქონდა მასთან და უთხარებოდ რა პრობლემაა, მეთქი შესანიშნავი წიგნები არსებობს ფიზიკის, მეთქი ავდგეთ და ვთარგმნოთ და პასუხი იყო ძალიან ესეთი გენიალური რა, ჭყალებში გენიალური. ქართული რეალობა უნდა იყოს გათვალისწინებული. ესე იგი, ნიუტონის კანონში, მეორე კანონში, მესამეში, პირველში რა ქართული რეალობა უნდა გავითვალისწინოთ, მე არ ვიცი. ხო, ან სოფლემიზიდულობის კანონში, ან ბიოლოგიის რომელიმე კანონში, რა ვიცი, რაც კი არსებობს, ხო? ამიტომ ასეთი კლიშეებით მოაზროვნე ჭყალებში მოაზროვნე სივრცე უნდა მოისპოს, ჩემი აზრით და რაც თქვით აკადემიური თავისუფლება. აკადემიური თავისუფლება სწორედ ეგ არის, როდესაც შენ ქმნი გარემოს, აკადემიურ სივრცეში ვლაპარაკობ ახლა. თავისუფალ გარემოს სამუშაოდ, თქვათ წერ წიგნს, ყოველგვარი პოლიტკორექტულობის გარეშე უნდა დაწერო 2x2 არის 4, ეს არის ყოველთვის 4, იმიტომ აქ არ შეიძლება ქართული გარემო გაითვალისწინოს. მაგრამ რამდენად გამარტივებულია ყველაფერი. რა უნდა იცოდე ესე იგი, სად არის ენის საშუალებით როცა ლაპარაკობ და მეორე არის, როდესაც შენ ცდილობ სიტყვებით გამოსახო იგივე. ის გაცილებით უფრო ძნელია, იმიტომ სიტყვები არის გრამატიკას მოიგულებს ხოლმე, საფასარის გულისხმობს, სინტაქსს გულისხმობს. შესანიშნავი წიგნები არსებობდა, ახლა მე პირადად ფიზიკა დავიწყე, ფიზიკა რამ შემაყვარა? შემაყვარა მაშინ ვსწავლობდი, ესე იგი, მე-6 კლასში. 3 წუთი დაგჭირდა ჩვენ. მე-6 კლასში ავიღეთ ის წიგნი და მახსოვს, როგორც კი წიგნი გადავშელე, მივხვდი რომ მე უნდა გამოვიდე ფიზიკოსი. ეგეთი წიგნები არის, გენიალური წიგნები, რომლებიც იქამდე არ ვსწავლობდი არაფერს, არ მაინტერესებდა საერთოდ არაფერი. ყოველგვარი ინტერესი მქონდა დაკარგული ყველა, არ ვიცი რატო, პატარა ვიყავი, მაგრამ არ მაინტერესებდა. ეს წიგნი კიკოინის ალბათ გახსოვთ. როგორც კი გადავშალე და ის პირველი წავიკითხე, მივხვდი რომ всё, მორჩა, ეს არის ჩემი. წიგნები ეგრე უნდა იწერებოდეს. მე პერიშკინით დავიწყე სწავლა. ისიც ძალიან კარგი წიგნი იყოს, მე რომ მკითხოს კაცმა. კი, არაჩვეულებრივი. კიკოინის წიგნი განსაკუთრებით მე კიკოინი ბის ორნი მამაში. კი. ის კარგი იყო და მერე კიდე კლიმანტოვიჩი არა, მე პერიშკინი ვიგულისხმე სხვა შორის. კიკოინი მე ის არაჩვეულებრივი იყო, მაგრამ პერიშკინი დაიწყო ჩემი ეს თქვა დაინტერესება. კი. ასე რომ ეგეთი ხალხი საჭიროა. ეს ყველაფერი ძალიან კარგი და ეხლა ძალიან კარგი რომ მოხვედი ჩემთან აქ. დიდი მადლობა თქვენ. და მე დიდი მადლობა უნდა გითხრა რომ მოგბრძანდი და მარტო ამიტომ არა რომ მოგბრძანდი, საერთოდ რომ კაცი ხარ. გაიხარეთ, დიდი მადლობა. და ეხლა წუთ ნახევარი კიდე გვაქვს და კიდევ რა უნდა ვთქვათ, ეხლა ერთმანეთს კომპლიმენტები გავუკეთოთ, შენ უკვე გამიკეთე, მეც გამიკეთე და დავამთავროთ ამით ლაპარაკი. დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელსაც, იმედია არ მოგბეზდათ ჩვენი ლაპარაკი და ჩემი აზრით ძალიან ბევრ საინტერესო თემებზე ვილაპარაკეთ. მე მგონი. და ეს მაგრამ მაინც მე იმის მომხრე ვარ რომ არ ვიცი რომ სხვა ცივილიზაციები რატომღაც არ განწყობ. რომ არსებობენ თუ არსებობენ. ძალიან კაი, ვიკამათოთ. მადლობა.